შეხვედრა პოლიტპატიმრებისა და ხელისუფლების მხრიდან მათზე ზეწოლის შესახებ კინოს სახლში მსჯელობდნენ. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა შეკრების ერთ-ერთი მიზანი საზოგადოებრივი საბჭოს შექმნა იყო. აღნიშნული გაერთიანება პრობლემის გადაჭრის გზებზე იმუშავებს, სასჯელ აღსრულების სისტემის მონიტორინგს განახორციელებს და უკანონო პატიმრების საქმეებს შეისწავლის. შეხვედრის ინიციატორი სახალხო კრება იყო. შეხვედრას ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებიც დაესწრნენ. სამოქალაქო მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ერთობლივ ღონისძიებას აწყობს შეხვედრას, რომელიც ეხება ყველაზე დიდ წუხილს ალბათ დღეს. ეს არის უკანონო პატიმრები, პოლიტიკური პატიმრები, პოლიტიკური რეპრესიები ქვეყანაში. ჩვენ დღეს ამ პრობლემებზე ვისაუბრებთ. სახალხო კრების ინიციატივა ჯგუფის მოსაზრებას მოვისმენთ, როგორ აპირებენ ისინი ამ პრობლემის დაყენებას დღის წესრიგში. რომ ქვეყანაში თუ რამე ხდება, ხდება იწყება უსამართლობით კანონზე მაღლაღდგომით ხელისუფლება მაქვს შედეულობაში, რომელიც ჩადის ყველანაირ ძალადობას და რომელსაც ჯერჯერობით ყველაფერი შერჩა. აღარ დარჩა უბრალოდ გამოსავალი. მუდმივი პროტესტია საჭირო. რაღაცა ხალხის წარმოჩინება უფრო მასიურად, იმიტომ ხალხი დამონებულია, ხალხი დაბეჭდავებულია, შეშინებულია. ამას მიაღწიეს იმ ძალადობით, რომელსაც სამიდანვე გვიჩვენებდნენ და ქმნიდნენ. მინდა და ხარში ამოვდგე ეკას აი თავისი ინიციატივით. რაც ხდება დღეს დღევანდელ დღეს ჩვენ ციხეებში აი ამ პატიმრების შეხვედრა, რომელიც პოლონეთის გარდაცვლილ ომბუდსმენს მიეძღვნა, საქართველოს სახალხო დამცველის ორგანიზებით თბილისის მარიოტში საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. კონფერენციას მოწვეულის სტუმრების სტატუსი თესტრებოდნენ პოლონეთის ელჩი საქართველოში და ევროკავშირის წარმომადგენელი პერეკუნდი. მთავარი თემა ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით მდგომარეობის გაუმჯობესება და ამ პროცესში ომბუდსმენის ინსტიტუტის როლი იყო. ეს არის საერთაშორისო კონფერენცია, არაერთი ქვეყნიდან არის ჩამოსული ომბუდსმენი. ეხება უშუალოდ ომბუდსმენის ინსტიტუტისა და სასამართლო ხელისუფლების ურთიერთობას. ეს კონფერენცია ეძღვნება დაღუპული პოლონეთის ომბუდსმენის იანუშ კოხანოვსკის ხსოვნას, რომელიც დაიღუპა სმოლენსკის ცნობილი ტრაგედიის დროს. კონფერენციაზე საუბარი არის სახალხო დამცველის ფუნქციებზე და უფლებამოსილებებზე და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია უცხო ქვეყნების გამოცდილების გაცნობა. იმიტომ რომ მათ ჩვენზე ოდნავ მეტი, ასე ვთქვათ, გამოცდილება აქვს ამ კუთხით და საინტერესოა როგორ ფუნქციონირებს როგორ მოქმედებს იქ სახალხო დამცველის ინსტიტუტი. ჩვენთვის სასამართლო ხელისუფლებისათვის განსაკუთრებით საინტერესოა სახალხო დამცველისა და სასამართლოს ურთიერთობის ფარგლები. ჩვენ განვიხილეთ ომბუდსმენის როლი სახელმწიფოში. ძალიან გამეხარდა, რომ კონფერენცია სპოლენსკის ტრაგედიის დროს დაღუპულ პოლონეთის ომბუდსმენს მიეძღვნა. საქართველოს სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში აქტიურად თანამშრომლობს პოლონეთთან, რაც ჩვენთვის დიდად სასიხარულოა. რუსეთ საქართველოს ომის ორი წლის თავთან დაკავშირებით სასტუმრო რედისონ ბლუი ვერიაში კონფერენცია გაიმართა. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ორგანიზებით შეხვედრას მთავრობის, პარლამენტის, დიპლომატიური კორპუსის, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. 2008 წლის ომით დაზარალებულთა კონფლიქტური რეგიონების მოსახლეობის უსაფრთხოება, დევნილთა სოციალური მდგომარეობა და მათი თავშესაფრით უზრუნველყოფა. ეს იმ თემების არასრული ჩამონათვალია, რომელთა შესახებ მოხსენებით შეხვედრის სხვადასხვა მონაწილეები წარდგნენ კონფერენციის დასა სასრულსკი აღნიშნულ პრობლემებთან დაკავშირებით მათ რეკომენდაციებით შეიმუშავეს. კონფერენციის მიზანი გახლავთ, რომ პირველ რიგში ხელისუფლებას გადავცეთ გაერთიანებული რეკომენდაციები, შეგნებულად ამ რეკომენდაციებს, რომელიც დარიგებულია უკვე მონაწილეებისთვის და რომელსაც წინ უძღოდა წვეების მანძილზე სხვადასხვა შეხვედრა და მოთხოვნა რეკომენდაციებისა. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, ორი წლის თავის აღსანიშნავად, რომელიც ეძღვნება ყველა იმ ადამიანის ხსოვნას, რომელიც შეეწირა, უსამართლოდ შეეწირა აი ამ ომს. სასტუმრო ქორწილად მარიოტში კი ალტერნატიული სასჯელის შესახებ საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. შეხვედრის მთავარი თემა საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომა იყო, როგორც თავისუფლების აღკვეთის ალტერნატივა. ალტერნატიული სასჯელის გამოყენების საკითხებზე ქართველებთან ერთად დონორი ორგანიზაციებიც მუშაობენ. საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომის გამოყენების ევროპული სტანდარტის და საერთაშორისო გამოცდილების შესახებ ქართველ კოლეგებს უცხოელი ექსპერტები ესაუბრნენ. პენიტენციალურ სისტემაში მიმდინარეობს რეფორმები იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს საცხოვრებელი პირობები, ხდება ლიბერალიზაცია მსჯავრდებულთა უფლებრივი მდგომარეობის შესაბამისი საკანონმდებლო ბაზის დახვეწის მეშვეობით და უკვე ძალიან კარგია, რომ მივახციეთ იმ ეტაპს, რომ საუბრობთ ისეთ სასჯელზე, როგორიც არის საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს შემდგომი პოპულარიზაცია ასეთი სასჯელის
და ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს საზოგადოების მხრიდან მასიური მხარდაჭერა ამ მიმართულებით. კონტურები ეს როგორ მოხდება? არ არის ჩამოყალიბებული და დღევანდელი კონფერენციის მიზანი არის სწორედ ამ კონტურების განსაზღვრა, თუმცა საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს ასეთ შესაძლებლობის გამოყენებას. მთავარია რომ ჩვენ პრაქტიკაში შევძლოთ სერვისების მიწოდება ამ ადამიანებისთვის და ზუსტად განსაზღვროთ ეფექტური კონტროლის მექანიზმი, რათა სასამართლოც და პროკურორიც თავს კომფორტულად გრძნობდეს ამ სანქციის გამოყენებისთვის. დიმიტრი შაშკინმა აზერბაიჯანულ კოლეგასთან და ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად გარდაბნის მესამე და დმანისის მეორე საჯარო სკოლების მოსწავლეები მოინახულა. ორივე სკოლაში 1000-მდე მოსწავლე სწავლობს ეიდარ ალიევის ფონდის დაფინანსებით, ორივე შენობაში სრული რეაბილიტაცია ჩატარდა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს მიერ 2010 წელს ქვემო ქართლის 33 საჯარო სკოლას ნაწილობრივი რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ორ სკოლაში კი გათბობის სისტემა განახლდა. ალიევის ფონდის და ფინანსებით 2009-2010 წლებში ერთი ახალი სკოლა აშენდა და 7 სკოლა მთლიანად განახლდა. ეს არის ფცინვალე საჩუქარი ყველა ბავშვისთვის, რომელიც ცხოვრობს გარდაბანში. ესეთი ფცინვალე სკოლა, ესეთი კარგი სკოლა, ესეთ პირობებში მათ დარჩათ ხოლმე ხოლმე კარგად ისწავლო და მე მინდა კიდე ერთხელ ყველას მიულოცო ახალი სასწავლო წელი და უსულო წარმატება. ძალიან დიდი სამუშაოა გაწეული, რათა ეს სკოლა და კიდე ამის გარდა 7 სკოლა ქვემოქართში მომყოფილიყო მდგომარეობაში, როგორც დღეს დახვდათ ბავშვებს. დარწმუნებული ვარ, რომ ქვემოქართში ძალიან მალე, რა თქმა უნდა, ლომისულია ჩვენი განათლების სამინისტროსი და ალევის ფონდის დახმარებით აღარ დარჩება არც ერთი სკოლა, რომელიც არ იქნება ევროპულ დონეზე. ისრაელი გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს მიერ მომზადებულ ანგარიშს ექსტრემისტულს უწოდებს. გაეროს სპეციალისტები ისრაელის მშვიდობის ფლოტის დაკავებისას ადამიანის უფლებების საერთაშორისო კონვენციის დარღვევას და ძალის არაპროპორციულ გამოყენებაში ადანაშაულებენ. ისრაელის სპეცრაზმა 31 მაის ღაზას სექტორში გემი დააგავა. შეტაკება 100-მდე ადამიანი ემსხვერპლა. გაეროს ექსპერტები ისრაელის სამხედროებს ადამიანთა წამებაში სიცოცხლის უფლების დარღვევაში, ასევე ჰუმანური მოპყრობისა და დაკავებულთა შესახებ კანონის დარღვევაში ადანაშაულებენ. ანგარიში ისიც ნათქვამია, რომ ისრაელის პალესტინის ტერიტორია უკანონოდ აქვს ბლოკირებული. ოფიციალური თელავივის განცხადებით ინციდენტს ისრაელის კომისია იძიებს და გაეროს ექსპერტებთან თანამშრომლობა მათთვის მიუღებელია. გამოქვეყნებულ ანგარიშს უკვე პალესტინაც გამოეხმაურა. ჰამასის წარმომადგენლის თქმით, ისრაელი ექსტრემისტულ საქმიანობას ეწევა. ოფიციალური თელავივი საერთაშორისო ტრიბუნალმა უნდა გაასამართლოს. ათენის საფონდო ბირჟამ საბერძნეთის მთავრობის მიერ შრომის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს მხარი დაუჭირა. საავტომობილო ბაზრის ლიბერალიზაციის შედეგად წლის ბოლომდე მთავრობა ანალოგიური რეფორმების ჩატარებას სხვა სფეროშიც გეგმავს. ამ ცვლილებამ ბერძნული საზოგადოების პროტესტი გამოიწვია. ათასობით ადამიანი ათენის ქუჩებში დემონსტრაციისათვის გამოვიდა, ისინი რეფორმების შეჩერებას მოითხოვენ. თუმცა ქვეყნის ეკონომისტების განმარტებით ბერძნულ საფინანსო ბაზარზე გატარებული ღონისძიება დადებითად აისახება. ყოფილი დიპლომატი ჩრდილოეთ კორეის ვიცე-პრემიერი გახდა კან სეკ ჩუ. ამერიკის შეერთებულ შტატებთან დიპლომატიურ ურთიერთობებს ხელმძღვანელობდა. ჩრდილოეთ კორეის სახალხო კრების უმაღლესმა პრეზიდიუმმა საკადრო გადაადგილებისას ქვეყნის ვიცე-პრემიერად მისი კანდიდატურა დაამტკიცა. ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილედ კი კიმ გე გვანი დაენიშნა. ის ჩრდილოეთ კორეას ბირთვული პრობლემის მოსაგვარებლად ექვსმხრივ მოლაპარაკებაში წარმოადგენდა. სიდნეის სანაპიროზე ადგილობრივმა მოსახლეობამ მკვდარი ვეშაპი იპოვა. 10-მეტრიანი ვეშაპის სანახავად უამრავი ადამიანი შეიკრიბა. განსაკუთრებული ინტერესი ზღვის ამ ცხოველისათვის უჩვეულო კუზმა გამოიწვია. უცნაურ გამონაზარც ვეშაპის ზურგზე მნახველები ფოტოკამერით აფიქსირებდნენ. ავსტრალიელმა მაშველები კი აცხადებენ, რომ სავარაუდოდ ვეშაპის ზვიგენმა დაკბინა სიკვდილის მიზეზის დასადგენად ექსპერტები ვეშაპის დნმ-ის ანალიზს გამოიყენებენ.